თავის დავაცხადია ეს საზოგადოება ლიბერალები, რასაც ქვიათ, ჩვენ რო ვეძახით თორე სინამდვილეში მაგათ ლიბერალობასთან საერთო არაფერი არ აქვთ. ყველაფერზე წამსვლელები არიან, მათ ძალიან კარგად იციან, რომ ტრამპის მოსვლით ძალიან ბევრი შეეზღუდებათ და მათი დასასრულის დასაწყისი უკვე დაწყებულიც კი არის მაგალითად, მაგრამ ეს იქნება რაღაცა წინ წაუძღვება საზოგადოებას, რომ ისინი როგორმე დასრულდნენ. ადამიანი, რომელიც გამოდის და ღმერთმა გადამარჩინა, უფალზე ლაპარაკობს, აგერ რაღაც ამ LGBT საზოგადოებასთან დაკავშირებით პრეტენზიები აქვს, ცვლილებები უკვე ნელ-ნელა დაიწყო კიდევაც უკვე ამერიკის ზოგიერთ შტატში და ასე შემდეგ. ანუ მათ იციან, რომ მათ კარგი დღე არ დაადგენთ, ამიტომ ყველაფერზე წავლენ, საერთოდ არ აინტერესებს. ყველობაზე კიდევ ერთხელ წავლენ, რა პრობლემაა? როდის აინტერესებდათ ახლა საზოგადოების რაღაცა ბედი და იღბალი? არა, ასს თავი დავანებოთ ამ ბედი, ამ ქვეყნის ინტერესები, ან გადავხედოთ აგერ ჩვენები ვინც არიან, ჩვენს ქვეყანაში თორე ჩვენები არ არიან, ერთმა დაგვიპაროს, აგერ ჩვენ ქვეყანას შეხედეთ და ეს რაღაცა პატარა მასა და უფრო დიდი და საშინელი მასა იქ, რომლებიც ყველაფერზე წავლენ. მე არ გამოვრიცხავ, იმიტომ ერთადერთი შანსი იმისა, რომ არჩევნებში მოუგონ ტრამპს, არის მისი ლიკვიდაცია. კი, განადგურებს ჩვენი ლიბერალები ძალიან გასაკვირად უცბად წამის მეათედებში გახდნენ ტრამპისტები ყველა, რაი რაღაც ერთი ხელის მოსვით ყველამ, ну, ყველამ შეიძლება არა, მაგრამ ბევრმა თქვა, რომ აი ტრამპი არის და ტრამპზე აი ეს ხა. მაგრამ სად წახდნენ, იცი? ვიცე-პრეზიდენტი რო აირჩია ის. ხო, ხო, არა. მან დაერხა. მან დაერხა, ხო. ყველაზე მთავარი რაც არის, იცი, აი ყურე როგორ არის ახმე, ვერც ბაიდენი და ვერც ტრამპი ვერ უშველის საზოგადოების განწყობას. როდესაც საზოგადოება უყურებს იმ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, მე ვხედავ, რომ დემოკრატიის პრობლემები არსებობს იმ ქვეყანაში. და თუ დემოკრატიის პრობლემებია და თუ დემოკრატია უკან იხევს იქ, სადაც საჭიროა და როდესაც საჭიროა, ამ შემთხვევაში შენ როგორც დომინანტი ქვეყანა, შენ ჩემს აღარაფერს აღარ წარმოადგენ. რა თქმა უნდა. ამიტომ აი აქ არის პრობლემა, უნდა ტრამპის გამარჯვება ვერ უშველის ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ის გახდეს ისევ ის დომინანტი ქვეყანა, ისევ იმ ავტორიტეტი, რა ავტორიტეტი პრეტენზია უკვე ტრამპს. არა, აქ თუ არა აქ იქ ძალკე საკითხია, მაგრამ ტრამპს არა აქ პრეტენზია. ტრამპს შეიძლება არა აქ, მაგრამ ის საზოგადოების ნაწილი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ელიტას წარმოადგენს და მათი განწყობები არის პრეზიდენტები და ასე ვთქვათ, მათი მთავრობა რო ახორციელებს სოფლიოს მასშტაბით, აი იქ უკვე პრობლემები იქნება და ვეღარაფრის დიდებით ვეღარ იქნება ავტორიტეტი ვერავის.